ახლა კი ძალიან საინტერესო რუბრიკის დრო დადგა, რომელიც თვეში ერთხელ ეკა ყიფიანთან, პედიატრთან ერთად იქნება და ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია ეკა, რომ ხარ ჩვენი თანაწამყვანი და შენს წინა რუბრიკას ჰქონდა ძალიან ბევრი ნახვა და გაზიარება სოციალურ ქსელში და დარწმუნებული ვარ ამ შემთხვევაში და დღევანდელ გადაცემასაც ცუდად ასე ექნება და ეკა მოგვეყევი, რაზე უნდა გვესაუბრო დღეს, ვიცი რომ ძალიან საინტერესო თემით ხარ და ისეთი ხალხის და ადამიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემით ხარ ჩვენთან დღეს. Მოგესალმებით. Დღეს ვისაუბრებთ ნამდვილად საჭირო, აქტუალურ, ძალიან ცხელ თემაზე, რომელსაც ჰქვია ტემპერატურა. გავცემთ რეკომენდაციებს, რა უნდა გავაკეთოთ მაღალი ტემპერატურის დროს, რა არ უნდა გავაკეთოთ და რა არის ის, თქვა, საშიში მდგომარეობები, როდესაც საუყოვნებლივ გჭირდება კლინიკა, პირიქით რა დროს შეგვიძლია ჩვენ მარტივად სახლის პირობებში ბავშვს დავეხმარ. Და ეკასთან ერთად თანაწამყვანი ყავს, აი ეს ჩვენი მოლაში, დოდო დავარქვით მას, იმიტომ რომ სქესი არ ვიცი, უნისექსი არის, ძალიან კარგი ბიჭი გოგოა, არ ვიცი რა არის, მაგრამ დოდო ქვია. მოდი მე დღეს ასე მომნათლე და იყოს დოდო. და რადგან ამისთან მნიშვნელოვან საკითხზე ლაპარაკობთ ჩემო ეკა, მაინტერესებს მაყურებელს რომ აუხსნათ, ახლა ყველა მიცის რა არის ტემპერატურა, ყველა მიცის რა არის სიცხე, მაგრამ რა არის როგორ უნდა მართოთ? არა, არა, რა არის ის მიჯნა, რომლის შედეგად მშობელი უნდა შეწუხდეს და თქვას, რომ ვიცი რა, ეს უკვე განგაჟის საგანია და პრინციპში უნდა მიმართო პედიატრს. შეგვიძლია თქვა რაიმე ტემპერატურა, რომლის იქითაც უკვე დასაფიქრებელია და სახლის პირობებში არ უნდა გამოკვლავდეთ ამას და უნდა ექიმს დავურეკოთ. ყველა ის რეკომენდაცია დარჩება, რასაც ჩვენ დღეს გავაჟღერებთ. შეცდომაში რო არ შევიყავდოთ მაყურებელი, ეს ეხება პრაქტიკულად ჯამთელ ბავშვს. ეს გულისხმობს ბავშვს, რომელსაც არ აქვს თანხლები რაიმე ქრონიკული დაავადება. მშობლების უმეტესობას ტემპერატურის ეშინია. ამ დროს ტემპერატურა ეს არის აბსოლუტურად ნორმალური და ადეკვატური რეაქცია ორგანიზმის სხვადასხვა მდგომარეობებზე. ანუ დამცველობითი რეაქცია, მარტივად რომ გავმარტოთ, ტემპერატურის დროს პირველი, რაც აუცილებლად პრაქტიკულია და გამოგვადგება, ეს არის, რომ ვიცოდეთ, როგორ მივუდგეთ თვითონ ტემპერატურას. არცერთ შემთხვევაში, თუ კი ბავშვს არ აქვს დისკომფორტი, მას რაიმე დამატებითი ჩარევა არ სჭირდება. ეს არის აბსოლუტურად ნორმალური რეაქცია. იმუნური სისტემა აქტიურდება, იბრძვის და პროცესები ჩქარდება იმისთვის, რომ მალე მოხდეს ელიმინაცია, აი ვირუსის თუ ბაქტერიის და უხშირესად ამ ტემპერატურების გამომწვევი არის ვირუსული ინფექცია ბავშვთა ასაკში, რომ მოხდეს მისი მალე კუპირება. შესაბამისად, ნიშნულს ძალიან ხშირად, ახლა როგორც თქვენ ჩამეკითხეთ, 96 და 9, 38. კი, შეგლებისთვის საყვარელი საკითხია. მე მესმის, რომ 27 და 7-მდე არ უნდა მის ცეწამალი. ზოგი ამბობს, რომ 38 ნახევრამდე და ნუ სულ არის ეს განხილვა და რა არის ჭეშმარიტება რომელია? ერთადერთი სწორი რეკომენდაცია დღეს რაც ეხება დამწევის გამოყენებას, ეს არის ბავშვის ზოგადი მდგომარეობაში. 27 და 5-ზე თუ ბავშვი თავს გრძნობს შეუძლოთ, არ არის ხასიათზე, არ დგება, არ უნდა თამაში. მისი ნორმალური ცხოვრების სტილი შეიცვალა, მარტივად შეგვიძლია გამოვიყენოთ დამწევის საშუალება და აქვე არის ყოველთვის კითხვა. შიში მშობლის ხომ არ დაწევს ტემპერატურას ნორმაზე დაბლა? არა, არცერთ შემთხვევაში, რადგან ამ მედიკამენტებს ორი ჯგუფი გვაქვს, ესეთი ეს არის აცეტამინოფენი, პარაცეტამოლი მარტივად რო ავხსნათ და იბუპროფენი, სხვა ჯგუფის დამწევი არ არსებობს. ნუ იბუპროფენი ისიც 3 თვის ასაკის ზემოთ მხოლოდ. ეს მედიკამენტები თავიანთ მოქმედებას, ანუ ტემპერატურის დამწევ ეფექტს ავლენენ გარკვეულ ტემპერატურაზე და მათ გარდა ამის აქვთ ტკივილის კუპირების ეფექტი. შესაბამისად, მარტივად შვიდად თუ ბავშვ რაიმე აწუხებს, ამ ორი მედიკამენტი შეიძლება მაშინ ჩაგეკითხებით ლევანე, ერთ კითხვასაც დავსვამ და ხუმრო. აქვს ბავშვ ცხელება 38 და 3 პირობითად, მაგრამ არ არის მივარდნილი, არ არის სუსტად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ დროს ჩვენ შეგვიძლია წამალი არ მივცეთ? აბსოლუტურად. უი, რა საინტერესოა. ეხლა ასაკებს ეგრეთ ვლაპარაკი და ჩემი შემდეგი თუმცა უშირესად 38 და ზემოთ უკვე აწუხებთ. ტემპერატურა რა ასაკში არის საშიში? სამთვებდი ასაკის ბავშვებში ნებისმიერი ცხელება, ანუ 38 და მეტი დაუყოვნებლივ საჭიროებს პედიატრთან ვიზიტ. ეს არის ცალსახად შავით თეთრზე. იცი, მე გამიგია ხშირ შემთხვევაში, რომ ხანდახან ალკოჰოლით უზელენ ხოლმე ბავშვებს შულს, ან კიდევ თქვა ცივ ყინულებს.
холод алкоголь гагигия, цмриани циндеби, спиртит тазелва, сорджер спиртши банаоба, кики беврига, беврига мигия, моменде, алба тека чем заметим, мити шен гагигия, да мы дьям, хвала перца виса убрат. Сам цухарот, и севхтеба, гамохенеба алкоголис, цмри спиртис тазе шемдек, Аравитар შემთხვევაში არ შეიძლება. Რატომ? Ხო? Კითხვა არის რატომ? Ის რომ ალკოჰოლი შეიწოვება და შეიძლება გამოიწვიოს ინტოქსიკაცია და საკმაოდ სერიოზული ინტოქსიკაცია, ან ასევე შეიძლება განვითარდეს ალერგიული რეაქცია. Арсобриват, ратомат, самаси, еневнен, адре, упроховит, рямдени, кулева, икнебода, да, се, шемде, геси, оро, тахмаре, боднен, организм, температура, сгацемаши. Тресес, холфери, чана, цула, чфеуле, брюмат, схалма, абсолютно, чфеуле, брюмат, схали, огонд, арунда, их осцили. Туки мтлиана дарис каваруа репули, када нацелебули температура срулат цхелия, чуэ улебруат касагрилебат гамоиганет твили цхали. Антибиотики да цхелеба, а есрум кагуишалу эстема? Антибиотики арарис температуры стамцави сашуэлба. Рогор цагунишнет, температура ухширасат камуцовулия вирусули инфекциис. Ту ваинтересепс, кучирдеба туара антибиотики смиреба, Радхма он дошел, да, кучер дес, маграм, если арунда и косек, мы скадат хоть или бескареше, им теро рогурс, если пирве, лормут здарова, само да тормет сачи, а мы склини кури сурати арарис, мачори сарт лабораторию. А мы там колоту саубро, втром, сами три смазал, за сам там за зему тасяк из паушви, тави суплачели, ба и мертвос бинис пиробепши, Ту савдреземет ханс хелебарчеба и сука он да гадами савртебулик нас педиета. Эка, вици трам магалиц хелебиз дрос и шуетат, магра марис кулхри шем тховебиц. Раз вакетеп цахлис пиробебши асе дрос. Фебрилури кулхра витер деба, дзири тэда декуси твитан экслам диасакши, амнишнол бакс холме генетик урфактор сац, туру мели мем шобол стагени штебо да бау шобай шесат лебелия кан витер дес. Арарис холме ау цлебели, ирти эпизоди шем дека ау цлебат кола температуры строс, а не бисмени ава доби строс кан витер дес. Вици тромесарис кетил твои себиани, ами то дам шуднен, дам шоблеби архтеба, ам трос нерули системи стату, ини стазианеба, абсолютно, та рогурцеси твит лимитиребадия, ну та висит камодис павшим гомаре обидан. Тумца, ам ситуации стана хуадах, мам шоблю с твои сарис, радха он надали артули, ами то павшуис, ам трос раги нишнеба, рогур михутет кукрас хо, эртиром температура рис устат схамете земот, ах злиери канкали, ки дуреби, сан та злиери дачемулоба, Туалеби არის ფიქსირებული ერთეგივე ადგილას და არის ხოლმე ძალიან ხშირა ძლიერი ნერწყვდენა და შესაძლებელია იყოს ღებინებაც. Რა უნდა გავაკეთოთ ამ დროს? Აუცილებელია ბავშვი დავაწვინოთ გვერდულად, აი ესეთნაირად. Და მეორე მთავარი რამ, სასუნთქი გზები უნდა იყოს გახსნილი. Ძალიან მარტივად. Ასპირაციის თავიდან გადაცდენის თავიდან ასაცილებლად, როგორ გავხსნათ სასუნთქი გზა, ორი თითით მარტივად რომ ნიკაპი ავწიოთ მაღლა. Ასნიშნავს იმას, რომ გართულება რაც შეიძლება ფებრილულ გულყრას მოხდეს, ამისგან ბავშვი დაზღვეულია. Თუ კი არის ძლიერი ესეთი მოძრაობები, აი წარმოიდგინეთ, აუცილებელია რბილი რამ დაუდოთ, რომ ტრავმა ავიცილოთ თავიდან. Ნებისმიერი რბილი ქსოვილი, ბალიში, პირსახოცი, რომ ავიცილოთ თავიდან ტრავმა. Ერთი კითხვა, ამ დროს, როდესაც ნიკაპთან ვადევთ ბავშვს ხელს, Пири, дахурули ари, ту исе гвичиросто, шо педири айкос. Рогор цеси пири амдрос хия, тумца араздрос арцадо ткитне бурат пирис гахсна. Арце чем тхоеваши, исро... Ай крича соусния холме, ара. Абсолютура дарестория, таузиян ефт пирис груз, шестат лебели аткоинц дазиян дет, абсолютура дарехмареба бавш. Квердули позиция нишнавс. Энис гада клапвис амбави? Хо, энис гада клапвис митит сайдам дгомаре обси цитро, эйна исем тависим дебаре обид параус гамавал сасунт кзас. Рогорц ки чвен мас да эс иго арсирот тилобнен хо ро ина даучире да рагац кавси гвердулат гадатриалеба небисмер асахши схвата шорис ენას წელს დაბლა, შესაბამისად ეს რისკი აღარ არსებობს. Მაღალი ცხელების დროს გაგუგია და ქსმენია, რომ შეიძლება ბავშვს დაუზიანდეს ტვინი. Რამდენად მართალია და რა ხდება ამ დროს? Ანუ არანაირად ამ დროს გავსი რისკები არ არსებობს.
ფილტრის გადახურება, თავის ტვინის დაზიანება, მაღალი ტემპერატურის და ასე შემდეგ, ეს ცალსახად მისია, არანაირი საფუძველი რეალობასთან და კავშირი ამით არ გააჩნიავს, რომ შეგვიძლია მშვიდად ვიყოთ, შევხედოთ ტემპერატურას, როგორც არასაშიშ, არამედ დამცველობით რეაქციას ორგანიზმისას. ეკა, ეხლა მე მინდა, რომ მაყურებელს რამდენივე რჩევა მივცეთ, რა შეიძლება და რა არ შეიძლება. მაღალი ტემპერატურის დროს ეცადეთ შეინარჩუნოთ სიმშვიდე, დისკომფორტის შემთხვევაში გამოიყენეთ ტემპერატურის დამწევი, გაგრილებისთვის ისარგებლეთ მხოლოდ წყლით, რომელიც ტემპერატურა იქნება 30 გრადუსზე მეტი, ბავშვი მოათავსეთ მოსვენებულ მდგომარეობაში, დატვირთეთ სითხეებით, თუ ცხელება გრძელდება 3 დღეზე მეტხანს, აუცილებლად დაუკავშირდით პედიატრს. რა არ გავაკეთოთ მაღალი ტემპერატურის დროს? არ ჩავარდეთ პანიკაში, გაგრილებისთვის არ გამოიყენოთ ალკოჰოლი, არ მისცეთ ბავშვს ერთდროულად 2 სხვადასხვა სახის დამწევი, არ ჩააცვათ ძალიან თბილად და არ ჩაათბუნოთ, თუ ბავშვი არის 3 თვემდე ასაკის პირველივე ეპიზოდისთანავე მიმართეთ ექიმს, არ გადაავადოთ და არ გამოიყენოთ ანტიბიოტიკი, რადგან ის არ არის ტემპერატურის დამწევი. ეკა, ძალიან დიდი მადლობა ესეთი მნიშვნელოვანი რჩევებისთვის და გელოდებით შემდეგი საინტერესო ასევე რჩევებით. მადლობა.